მოდი ერთი ინტერნეტში შევალაბა, იქნებ რამე საინტერესო იყოს. უიმე, კაი, კაი ხო გავიგე რაუ. მოკლედ 1902 წელი. ახალგაზრდა კაცის სახელად ბენიტო მუსოლინი იტალიიდან შვეიცარიაში მიემგზავრება, რომ ჯარს თავი აარიდოს. ის იქ სოციალიზმში გადავარდა, სავაჭრო კავშირებში გაწევრიანდა და სოციალისტურ გაზეთებში მუშაობდა. ევროპული მონარქიების ძალისმიერი გზით დამხობას ემხრობოდა და მთელი ამბები. ბოლოს შვეიცარიის პოლიციას ეს ყველაფერი მობეზრდა, ის დააპატიმრეს და იტალიაში გააგზავნეს. აქ ის გათავისუფლდა, დაბრუნდა შვეიცარიაში, ისევ დააპატიმრეს და გააგზავნეს იტალიაში ისევ. მოიხადა ჯარი მას შემდეგ, რაც მთელი ეს დრო თავს არიდებდა მას, ცოტახანი მასწავლებლად იმუშავა, მაგრამ მობეზრდა და დაგვიბრუნდა როგორც მრისხანე სოციალისტი. მისმა გამოსვლებმა და ჟურნალისტურმა უნარებმა იტალიელ სოციალისტებს შორის მას დიდი პოპულარობა მოუპოვა. ის ომის მოწინააღმდეგე იყო და იტალიის მიერ ლიბიის კოლონიზაცია გააპროტესტა, რის გამოც დააკავეს. მერე პირველი მსოფლიო ომი დაიწყო, რაც მან რა თქმა უნდა გააპროტესტა, მაგრამ მერე დაფიქრდა ერთი წუთით. რო რამე ეს ომი კარკლიმატ შექმნის ევროპული მონარქიების დასამხობად და ხელს შეუწყობს ევროპაში სოციალისტურ რევოლუციებს და უცებ ის ომის მომხრე გახდა. მის მეგობარ სოციალისტებს ეს აზრი არ მოეწონათ და იგი პარტიიდან გამოაგდეს. შემდეგ მან თქვა, კარო ჩეყელშია ეს სოციალიზმი, რაღაც ახალი გვჭირდება, რამე ისეთი, რაც კლასობრივად არ დაკყობს და ეროვნულობის ირგვლივ გაგვაერთიანებს. კვლავ დავიპყრობთ ხმელთა შუაზღვას და იტალიელ ხალხს გავაერთიანებთ როგორც რომის იმპერიის დროს. მე ამას უწოდებ ფაშიზმო და იგი იტალიელ ხალხს სიდიადისაკენ წარუძღვება. ეს ყველაფერი კარგი ბატონო მუსოლინი, მაგრამ თან როგორ შეგჭრათ? მიდი ერთი 0-ზე აიღე. იტალიელები პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებულთა მხარეს იყვნენ და იმედი ჰქონდათ, რომ ბევრს მიიღებდნენ, თუმცა რეალობაში ძალიან ცოტა მიიღეს და თავი მოტყუებულად იგრძნეს. ამასთან სუსტმა ეკონომიკამ და ბანძმა მთავრობამ ხალხი გაანაწყენა, ამიტომ როცა ერთი მელოდი კაცი გამოვიდა და თქვა, რომ ყველაფერს გამოასწორებდა, სოციალისტურმა მოძრაობამ მას მხარდაჭერა გამოუცხადა. 1922 წელს იგი მეფესთან მიდის და ეუბნება, დამნიშნე პრემიერ-მინისტრად, თორემ ხალხი დამნიშნავს. ხალხი დაგნიშნავს? აბა ხალხი, აი ხალხი. აი ჩემო ძმა, აუცილებლად კაცი გავითვალეს წინ. ჟანგლობა. სწორედ ასე მან განაგრძო დიქტატურის ჩამოყალიბება, ისე რომ თვითონ ცენტრალური ადგილი ეკავა. ევროპას პირველი დიქტატორი გამოუჩნდა. შემდეგი ნაბიჯი გერმანია. გერმანია პირველი მსოფლიო ომის შემდეგ წაგებულ მხარეს იყო და ვერსალის შეთანხმებამ მიგი სრულად გააფარჩაკა. მან დაკარგა ტერიტორიები, მოუწია რაინლანდის დემილიტარიზაცია. სამხედრო ძალა შეამცირებინა 100,000 კაცამდე. არ შეეძლო სამხედრო ავიაციის სკოლა და მოკავშირეებისათვის დიდი მაყუთი უნდა გადაეხადა, რომელიც მას არ ჰქონდა. ამასთან ერთი ახალი წესით შემოიღეს, ნებისმიერი ბრიტანელი შეიძლებოდა ჩამოსულიყო ბერლინის ცენტრში, აერჩია გერმანელი და გაეტყიპა. ეს რა თქმა უნდა გამოგონილია, მაგრამ გერმანელები თავს ასე გრძნობდნენ. ამას ემატებოდა სუსტი ეკონომიკა და ბანძე მთავრობა. ამიტომ, როდესაც პატარა გაბრაზებული კაცუნა სასაცილო ულვაშებით გამოვიდა და თქვა, რომ ყველაფერს გამოასწორებდა, ხალხს ეს მოეწონა. ჰიტლერი პირველი მსოფლიო ომის მონაწილე და ძალიან დიდი პატრიოტი იყო. მასზე მეტად არავის ძულდა გერმანიის დამცირება. მან მიიღო მონაწილეობა ახალი პარტიის ჩამოყალიბებაში და 1923 წელს თავის საძმოსთან ერთად მოაწყო მსვლელობა მიუნხენში, რის გამოც დააგავეს. მაგრამ მისი პოპულარობა უფრო იზრდებოდა. 1923 წელს პრეზიდენტმა იგი კანცლერად დანიშნა. მას ეჯერა, რომ იგი იყო გერმანიის ერთგვარი გადამარჩენელი მესია. ის გახდა სრული მეგალომანიაკი, სადაც თვითონ ყველაფრის ცენტრში იყო და ევროპას მეორე ფაშისტი დიქტატორი გაუჩნდა. ჰიტლერსა და მუსოლინის მსგავსი იდეები აწუხებდათ, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ერთ და იგივე მტრები ხავდათ, ამიტომ მეგობრობა დაიწყეს. კიდევ ის უნდა მეგობრობა. ფრანკო? არა. კარგად ხარ? მე მინდა. შენ ვინ ხარ? ეს იაპონიაა და ისინი ახლა ჩინეს იპყრობენ, მაგრამ მოდი უკან გადავახვიოთ. იაპონელები 200 წლის განმავლობაში მთელი მსოფლიოსგან თვით იზოლაციაში იმყოფებოდნენ, სანამ ამერიკელები არ მოვიდნენ და არ თქვეს: თქვენ ჩვენთან ივაჭრებთ და ეს მოგეწონებათ. შემდეგ მათ უთანასწორო შეთანხმებები მოახვიეს თავს და იაპონიის ეკონომიკას დაერხა. მათ ასევე არ გააჩნდათ ბუნებრივი რესურსები, ამიტომ საშუალებლად წავიდნენ. მათ წამოეწყეს ომი ჩინეთთან, რათა კორეაზე ზეგავლენის სფერო გაეფართოებინა და ჩინეთს ბევრი რამ აახიეს, მაგრამ მერე დასავლეთმა თქვა: ოე, შეწყვიტე. და რადგან იაპონიას არ შეეძლო დასავლეთისთვის გაექაჩა, თქვა: კარგი, წავედი სახლში. ე, მოიცა. რას აკეთებთ? ვიყენებთ ჩინეთის მდგომარეობას, რომ ზეგავლენის სფერო გავაფართოვოთ. კი, მაგრამ ის ხომ მე დავასუსტე. ო, ვიცით, და მე არაფერს მაძლევთ. ო, ვიცით, ეს უსამართლობაა. ჩვენ ასე არ თვლით. კაი, აბა ჰემ. რა თქმა უნდა, იაპონია გადაფსიხდა და თქვა: ერთი თქვენი შუბაც დავხიეო და დაიწყო რუსეთთან ომი. და ყველა განცვიფრა იმით, რომ გამოიმარჯვა. შემდეგ მოახდინა კორეის ანექსია. ამის გარდა იაპონიას პირველი მსოფლიო ომის დროსაც ჰქონდა აღებული გერმანიის კოლონიები. შემდეგ ინციდენტში, რომელიც ალბათ სავარაუდოდ ისევ იაპონელების მიერ იყო დადგმული, იაპონური მატარებელი აფეთქდა მანჯურიაში, რამაც იაპონელების სრულმასშტაბიანი თავდასხმა გააპრავა. მოკლედ, სიტუაცია ასეთია: ნაცისტური გერმანია, ფაშისტური იტალია და იაპონია სამივე რასობრივად თავს აღმატებულად გრძნობს. სამივე მტრულად არის განწყობილი და სამივეს მეტის აღება უნდა და ასეც მოიგცნენ. მოდი გერმანიით დავიწყოთ. ჰიტლერ
სძულდა ვერსალის შეთანხმება და ახლა იგი უკვე მზად იყო ემოქმედა. შეთანხმების სრული დარღვევით მან ლუფტვაფეს ესკადრილიების შეკაზმა, გამოაცხადა სამხედრო გაწვევები და თავისი სამხედრო ტექნიკა დაანავაროდა. მოკავშირეებმა არაფერი ქნეს. შემდეგ ჰიტლერმა ჯარი დემილიტარიზებულ რაინლანდში გააგზავნა და უბრძანა უკან დაეხიათ თუ მოკავშირეები გამოჩნდებოდნენ. მოკავშირეებმა არაფერი ქნეს. ახლა როდესაც ის გაძლიერდა მზად იყო შემდეგი ნაბიჯისთვის. მას სჭირდებოდა სწრაფად გაეზარდა არიელი მოსახლეობა, ხოლო ამისათვის ლებენსღაუმ, ანუ მეტი ადგილი სჭირდებოდა, რაც მსოფლიოს დაპყრობას გულისხმობდა. თუმცა ახლა ევროპის პატარა ნაწილის კარგი იქნებოდა, ამიტომ მან დაიწყო აქეთ-იქით ყურება. მოკავშირეები როგორც იქნა აღელდნენ და მიმართეს სრულიად უსარგებლო დიპლომატიურ ხერხს, დამშვიდებას, ეს ყველაფერი ასე გამოიყურებოდა. ჰიტლერი იტყოდა, მე ეს მინდა, ხოლო მოკავშირეები ეტყოდნენ, არ შეიძლება, კარგი, აქ შეიძლება, მაგრამ მეტი აღარ აიღო. მე ეს მინდა. და ხელახლა გავიმეოროთ. 1938 წელს ჰიტლერმა შეაბიჯა ავსტრიაში და უბრალოდ აიღო წინააღმდეგობის გარეშე. ბუმ, ახლა ეს გერმანია. შემდეგ მან მოითხოვა ჩეხოსლოვაკიისგან მისთვის სუდეტენლენდის გადაცემა, სადაც ეთნიკური გერმანელები ცხოვრობდნენ. მოკავშირეები ჰიტლერს მიუნხენში შეხვდნენ და უთხრეს, მოკლედ მოგცემთ რაც გინდა. ოე, ჩემს ტერიტორიებზე ბაზრობ და მე რაპონჩი არ მეკითხებით. ო და რას ვამბობდი, მოკლედ მოგცემთ რაც გინდა. მართლა? დიახ. ასე უბრალოდ? დიახ, ბაზარი არა, რა გავაკეთო. უბრალოდ ხელი მოაწერე და დაგვპირდი რომ ჩეხოსლოვაკიის დარჩენილ ნაწილს არ დაიპყრობ. კარგი. ამის შემდეგ ჩემბერლინი გამარჯვებული დაბრუნდა სახლში და ხელმოწერილ ქაღალდს მაღლა ჰაერში აფრიალებდა. მან განაცხადა რომ კრიზისი დაძლიულია და მსოფლიო მშვიდობა კლავი ბატონებს. ამიტომ ყოველ წელს 30 სექტემბერს ჩვენ აღვნიშნავთ ჩემბერლინს. ჰიტლერი ჩეხოსლოვაკიის დარჩენილ ნაწილს იპყრობს. რა? ჰიტლერი ჩეხოსლოვაკიის დაპყრობას განაგრძობს. აუ. შენ მომატყუე. კაი, ნუ გაახურე. მე ხომ ჰიტლერი ვარ. ამ დროს კი მუსოლინის არ უნდოდა რომ მოვლენებს ჩამორჩენოდა და თავისთვის იფიქრა. ნეტავ ხომ არ არის სადმე ჯერ კიდევ არაკოლონიზირებული ქვეყანა და თან ისეთი განვითარებელი, რომ ჩვენს ტანკებს პირდაპირ გაგებით მშვილდისრებით დახვდნენ. არის? ვა, შენიერია. და მან ის აიღო. იტალიას ასევე სურდა ადრიატიკის ზღვის შესასვლელი ეკონტროლებინა, ამიტომ ალბანეთი დაიპყრო. შემდეგ ერთ ინციდენტში, რომელიც ალბათ სავარაუდოდ იაპონელების მიერ იყო დადგმული, მარკო პოლოს ხიდთან ჩინელებმა და იაპონელებმა ერთმანეთს ცეცხლი გაუხსნეს. შედეგად იაპონელებმა ჩინეთზე კიდევ ერთი თავდასხმა გააპრავეს. მათ აიღეს პეკინი, შანხაი და ბოლოს ჩინეთის იმდროინდელი დედაქალაქი ნანკინი. ეს იყო ადგილი, სადაც იაპონელებმა ჩინელების წინააღმდეგ შოკის მომგვრელი ომის დანაშაულები ჩაიდინეს. დავუბრუნდეთ ევროპას. გერმანიამ და იტალიამ თავისი მეგობრობა ოფიციალურად გამოაცხადეს და ფოლადის პაქტს მოაწერეს ხელი. შემდეგ გერმანიამ პოლონეთისკენ გაიხედა და ნერვი მოეშალა იმ დერეფანზე, რომელიც მის ტერიტორიებს ყოფდა. ამ მომენტისთვის მოკავშირეებს მართლა უნდა დაედგათ ფეხი სიტუაციაზე. პოლონეთის დაპყრობა ომის ტოლფასი იქნებოდა. ჰიტლერს სურდა გაფართოება აღმოსავლეთით, მაგრამ არ უნდოდა ორ ფრონტზე ბრძოლა. ამიტომ მივიდა სტალინთან და დაელაპარაკა. მოდი ორივე პოლონეთი დავიპყროთ და შუაზე გავიყოთ და მეკპირდები რომ თავ შევიკავებ მომავალში თავის შეკავებისგან რომ არ გეღალატო. ამხანაგო კარგი აზრია. ამ ახალმა კავშირმა ევროპა გააოცა. 1939 წლის 1 სექტემბერს გერმანულმა ჯარებმა შეაბიჯეს პოლონეთში და ბრიტანეთმა და საფრანგეთმა გერმანიას ომი გამოუცხადა. პოლონელები თავგანწირვით იბრძოდნენ, მაგრამ არ შეეძლოთ ყველა მხრიდან შეეკავებინათ გიგანტური ჯარები. შემდეგ დადგა ეგრეთ წოდებული უცნაური ომის პერიოდი, როცა ორივე მხარე არაფერს აკეთებდა. ფრანგებმა წამოეწყეს საარის თავდასხმა, თუმცა მეტწილად თავდაცვით ბრძოლასა წარმოებდნენ და ბოლოს გადაწყვეტეს საერთოდ უკან გაბრუნებულიყვნენ. ო, ფრანგებს რაც შეეხება, ისინი ჯერ კიდევ პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებით ამაყობდნენ და იმის შემდეგ წინ სულ არ წასულან. ისინი ჯერ ისევ ცხენებს იყენებდნენ, შეტყობინებები გადახონდათ მოტოციკლებით ნათლად რადიოკავშირისა, ხოლო სამხედრო მეთაურობის ბრძანებები ხშირად ბუნდოვანი იყო და ჯარს არ ამოწმებდნენ. მათ გაავლეს თავდაცვითი ხაზი გერმანიის საზღვართან, მაგრამ თავი არ შეუწუხებიათ ამ ხაზის არხამდე გავლებით. ისინი არ იყენებდნენ საარტილერიო ცეცხლს, რადგან ეშინოდათ, რომ გერმანელები უპასუხებდნენ. ომისას მათ არ უნდოდათ გასროლა. მაგრამ არც ბრიტანეთი იყო უკეთეს დღეში, ჩემბერლინს ჯერ კიდევ ბავშვურად ეჯერა, რომ დიპლომატიურად მოაგვარებდა ამ საკითხს. საჰაერო თავდასხმების ნაცვლად სამეფო საჰაერო ძალები გერმანიის თავზე ყრედნენ პროპაგანდურ ბროშურებს. ამის ერთადერთი სარგებელი კი ის იყო, რომ გერმანიას ტუალეტის ქაღალდი თამარაგებდნენ. მათ ასევე საფრანგეთში მხოლოდ 200,000 კაცი გააგზავნეს, ფრანგებმა კი მილიონების მობილიზება შეძლეს. მათ არ უნდოდათ პირველი მსოფლიო ომის გამეორება და უნდოდათ, რომ ომი მათი სახლიდან შორს ყოფილიყო. სწორედ ამიტომ ზერა ჩრდილოეთს, ნორვეგიას მიაპყრეს. ნეიტრალური შვედეთი გერმანიას აწუდებდა რკინას ნორვეგიის ტრანზიტით. ამიტომ მოკავშირეებმა მათ თხოვეს, გთხოვთ, ნუ ღარმისცემთ გერმანიას რკინას, მაგრამ ეს მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა. შემდეგ საბჭოთა კავშირმა დაარტყა ფინეთს. მოკავშირეებმა გაიფიქრეს, რა იქნებოდა, რომ ჩვენი ჯარი ნორვეგიაში გადმოგვესხდა, ჩვენს მაგაც ფინეთს დავხმარებოდით და პახოდო სხვა რაღაცასაც გამოვბრალდით ხელს. შვედეთმა და ნორვეგიამ ისევ უარი განაცხადეს, ამიტომ ბრიტანეთმა დაнахმა საერთაშორისო წყლები, რომ საზღვაო გადაზიდვები შეეფერხებინა. მათ იერიში მიიტანეს გერმანულ ტანკერზე, რომელიც იქვე აღმოაჩინეს. ჰიტლერმა ეგრევე დაწვა რაშიც იყო საქმე და
ჯარი ამოძრავა, რათა თავისი რკინის მიწოდება დაეცვა. დანია დაიპყრო და ნორვეგიაში შეიჭრა. მოკავშირეები ჩქარობდნენ ნორვეგიის სანაპიროების აღებას, მაგრამ გერმანია უკვე აკონტროლებდა აეროდრომებს და საჰაერო თავდასხმებმა ბრძოლის ბედი გადაწყვეტა. მოკავშირეებმა უკან დაიხიეს. სამარცხვინოდ ჩასვლის შემდეგ ჩემბერლინი გადადგა, ხოლო მის ნაცვლად მოვიდა ჩერჩილი, რომელიც აპირებდა გერმანელებთან სხვანაირ ბაზარს. ჰიტლერის ზოგადი სტრატეგია იყო პირველი მსოფლიო ომის დროს გერმანიის სტრატეგიის მსგავსი. თავდასხმა საფრანგეთზე პარალელურად ბრიტანეთის გამოთიშვა და შემდეგ თავდასხმა საბჭოთა კავშირზე და ომის გამარჯვება. უცნაური ომის პერიოდში მოკავშირეებმა ჰიტლერს დრომის წეს გაძლიერებული იყო და ახლა დადგა დრო. მოკავშირეებს სურდათ ბელგიაში ჯარის განთავსება, მაგრამ ბელგიამ უარი განაცხადა. შემდეგ მასulam, რომელმაც უკვე აღარავინ გააკვირვა, იყო ის, რომ გერმანიამ დაიწყო თავდასხმა ბელგიაზე, რათა საფრანგეთისათვის ფლანგიდან შეეტია. მოკავშირეები დახვდნენ შეტევას. ეს ყველაფერი ძალიან გავდა პირველ მსოფლიო ომს, მაგრამ ამჯერად გერმანიას უბეში ჯოკერი ჰქონდა, ბლიცკრიგი. გერმანელები თავისი მსვლელობისას ათასობით დევნილს აგზავნიდნენ დასავლეთით და მოკავშირეებს ანელებდნენ. სამხრეთით კი ფრანგებმა არდენების დაცვა საერთოდ ცალფეხზე დაიკიდეს, რადგან იგი მთატყიანია და ეგონათ ბუნებრივად გაუვალი იქნებოდა. აი გერმანელები კი აპირებდნენ იქ გაეერათ ყველაფრით, რაც კი გააჩნდათ. 50-მდე ვერმახტის დივიზიამ სინათლის სიჩქარით ჩაიგდო ალყაში მოკავშირეები. მოკავშირეების საუკეთესო ძალები მახეში იყვნენ, ფრანგები სულ ზღაფავდნენ და ბრიტანელებიც მათ ნელ-ნელა მიყვებოდნენ. თუმცა ბრიტანელებმა ბოლო წამს მოახერხეს სასოწარკვეთილი გაქცევა დანკერკიდან. ბრიტანული სამოქალაქო ხომალდებიც კი სასიკვდილოდ მიცურავდნენ თავისი ბიჭების წამოსაყვანად. გერმანელებმა ერთი ხელის მოსმით ახვეტეს ფრანგები, აიღეს პარიზი და საფრანგეთი დაეცა. ის რაც გერმანიამ ვერ შეძლო პირველი მსოფლიო ომის დროს, ჰიტლერმა უბრალოდ გააკეთა. აი ასე. ჰიტლერი იმედოვნებდა, რომ საფრანგეთის დაცემის შემდეგ ბრიტანეთი მშვიდობას მოითხოვდა და დანებდებოდა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ჰიტლერს დასავლეთის ფრონტის გამყარება სჭირდებოდა, ამიტომ ბრიტანეთის დამორჩილებისათვის გონების თამაშებს მიმართა. ბრიტანეთი ახლა სულ მარტო იყო და ჰიტლერს ამის ხაზგასმა უნდოდა. სანამ ჯერ კიდევ საფრანგეთი დაეცემოდა, ომი მოკავშირეებს იტალიამაც გამოუცხადა და ბრიტანეთის მდგომარეობა კიდევ უფრო გააუარესა. გარდა ამისა, მთლიანი საფრანგეთის ოკუპაციის ნაცვლად ჰიტლერმა მხოლოდ სანაპირო ნაწილის ოკუპაცია მოახდინა და დანარჩენი საფრანგეთი მარიონეტ სახელმწიფოდ დატოვა. ამ ფაქტის გამო ისე ჩანდა, თითქოს ბრიტანეთის ძველმა მოკავშირეებმა მხარე იცვალეს. ჰიტლერი ასევე იმედოვნებდა, რომ ბრიტანეთი არ მიიტანდა იერის ყოფილი მოკავშირეების კოლონიებზე აფრიკაში და გერმანიას მეტი უსაფრთხოება ექნებოდა. საპასუხოდ კი ბრიტანელებმა ფრანგულ საზღვაო ბაზებს დაარტყეს ალჟირში და უამრავი ხომალდი ჩაძირეს. შემდეგ ჰიტლერმა დაიწყო ბრიტანეთის დაპყრობის გეგმის შემუშავება. სანამ გერმანელი ჯარისკაცები ბრიტანეთის მიწაზე ფეხს დააბიჯებდნენ, ინგლისის არხზე მას საზღვაო და საჰაერო უპირატესობა ესაჭიროებოდა. ლუფტვაფეს თვითმფრინავებმა რაოდენობრივად სრულად დაჩრდილეს სამეფო საჰაერო ძალები, რომლებიც თავგანწირვით იბრძოდნენ. ლუფტვაფეს თავდაპირველ სამი ზნეს წარმოადგენდნენ პორტები და სანაპირო ინფრასტრუქტურა, ხოლო შემდეგ სამხედრო აეროდრომებს დაარტყეს, რამაც ბრიტანელების თავდაცვის უნარიანობა ძალიან შეასუსტა. გერმანელების შემოჭრა გარდაუვალი იყო, მაგრამ უცებ ჩერჩილმა ბერლინის უმნიშვნელო დაბომბვაზე გასაბრძანება. დიდი არაფერი, მაგრამ ჰიტლერი გაფსიხდა. მან გასაბრძანება, რომ ლუფტვაფეს სამოქალაქო ობიექტების ლონდონის დაბომბვაზე გაემახვილებინა ყურადღება. ბავშვები ქალაქგარეთ გააგზავნეს, რათა საფრთხისგან დაეცვათ, ხოლო თავშესაფრების საჰაერო თავდასხმებისგან ყოველდღიურობა გახდა. ამის მიუხედავად ბრიტანელების მორალი უმაღლეს დონეზე იყო, მათ მართლაც რკინის კვერცხები ჰქონდათ. გერმანიის მიერ ლონდონზე ყურადღების გადატანამ ბრიტანელებს რეორგანიზებისათვის ფანჯარა მისცა. ჰიტლერს გასროლილი უკან დაუბრუნდა. მაგრამ ჯერ დიდი არაფერი. საბოლოოდ ლუფტვაფემ მთელი ძალებით მიიტანა იერიში ლონდონზე, მაგრამ სამეფო საჰაერო ძალებმა თავი დაიცვეს და უამრავი თვითმფრინავი ჩამოყარეს, რითიც გაიმყარეს პოზიცია ინგლისის არხზე. ჰიტლერის ბრიტანეთში შეჭრა დროებით გადაიდო, მაგრამ ბრიტანული ქალაქების დაბომბვა დროებით მაინც გრძელდებოდა.